სამომშვიდობისა თქვენ უყურებთ რუიანს, ნინო შიშილაშვილსა და ვახოს ანაიასთან ერთად. სამომშვიდობისა გადაცემაში დღეს თქვენ ნახავთ. პოლიცსაბჭოში შეყვანიდან რამდენიმე დღეში ახლო მეგობრის მოულოდნელმა განცხადებებმა კვირიკაშვილს მკაფიო შეფასებისკენ უბიძგა. იყო თუ არა დაუფიქრებლობა პოლიცსაბჭოს ახალი წევრის მსჯელობა სააკაშვილის, მერაბიშვილისა და უგულავას დადებით თვისებებზე. ბოღუაშვილის სიტყვებს პროტესტი მისსავე პარტიაში მოჰყვა და შეკითხვები გააჩინა. ფიქრობ, რომ ბატონმა დავითმა ცოტა გადაამეტა. ახლა მცადისე ნუ იქნება და ისე საინტერესონი, რომ სულია დამოაყირაონ ქართული ოცნების შეხედულება ძირეულ საკითხებზე. გაზეთის ფურცლებსა და სატელევიზიო ეთერებში კოღუაშვილის ორდღიან აქტიურობას კვირიკაშვილის გამოხმაურება და განმარტება დასჭირდა. სამწუხაროა, რომ მან ორიოდე დღეში მოხსნა ყველანაირი რეკორდი ძალიან დაუფიქრებელი განცხადებების. პირად მტრად გამოცხადებული ბიძინა ივანიშვილი, ალასანია, შოთაძე და ეგრეთ წოდებული კაბელების საქმე. ერთი მხრივ თავისუფალი დემოკრატები ადვოკატებთან ერთად და მეორე მხრივ პროკურატურა მედიას, არასამთავრობოებსა და დიპლომატებს საკუთარ არგუმენტებს აცნობენ. ხვალ შოთაძის სამსახურთან აქცია გამართება. კაბელების საქმე რუიანში. ხელისუფლება ნუკრი ქანთარია, თავისუფალი დემოკრატი ირაკლი ჩიქოვანი. აშასა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ და გადაცემის ეს ნაწილი დაეთმობა ეგრეთ წოდებულ კაბელების საქმეს. ჩვენი სტუმრები არიან ნუკრი ქანთარია, ქართული ოცნება და ირაკლი ჩიქოვანი, თავისუფალი დემოკრატები. მოგესალმებით ბატონო. სამშვიდობისა. გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონო ირაკლი, თქვენ ხვალ აქცია გაქვთ თავისუფალი დემოკრატები ამ საქმეზე, კაბელების საქმეთ უკვე წოდებულ სასამართლო პროცესზე აპირებთ აქციის გამართვას პროკურატურასთან, თუმცა ჩვენ საქმეში ვკითხულობთ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან მომენტს. რომ იმ ხუთმა ადამიანმა, ვინც მუშაობდა ალასანიას დაქონდებარებულ უწყებაში, მოქმედა არაკეთილს ინდისიერად, რომ სახელმწიფო ინტერესების საწინააღმდეგო უპირატესობა მიანიჭა ერთ-ერთ კომპანიას, ამ შემთხვევაში სილფნეტს, და გაფლანგა 4 მილიონი ლარი. აი ამ, მხოლოდ აი ამ მცირე ჩამონათვალით, თქვენ რა საფუძველით მაინც ამ ეტაპზე აპროტესტებთ თემას პროკურატურასთან? მით უმეტეს რომ დარჩენილია რამდენიმე ინსტანცია ჯერ კიდევ, რომელმაც შეიძლება ბევრი რამ შეცვალოს პროცესში. მოგესალმებით, საღამშვიდობის. დიახ, ნამდვილად თელ საზოგადოებას მინდა შევატყობინო, რომ ხვალ 2 საათზე ქალაქ თბილისში გენერალური პროკურატურის წინ ორთა ჯალაში გზანიში იქნება დიდი მანიფესტაცია, სადაც შეიკრიბებიან ყველანი. ეს არ არის პარტიული მანიფესტაცია და აქცია, ეს არის იმ ადამიანების აქცია, ვისაც უბრალოდ არ სურს ქვეყანაში იხილოს უსამართლობის გაგრძელება და არ სურს იხილოს სამართალი, რომელიც ექვემდებარება პოლიტიკურ მიზნებს თუ ერთ-ერთ პოლიტიკურ ძალას ან ერთ-ერთ პოლიტიკურ ლიდერს. ეს არის მთავარი, ეს არ არის მხოლოდ თავისუფალი დემოკრატების აქცია, ხაზი მინდა კიდევ ერთხელ გაუშვათ. რაც თქვენ ამოიკითხეთ, გავდნენ ნინო, მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთ მათგანთან მიმართებაში იმ საქმეში, რომელიც ძალიან ბევრ ტომს მოიცავს და მე ამ საქმეს ძალიან კარგად ვიცნობ, არ არის არც ერთი კონკრეტული სამხილი. ხვალდაზექს აბსოლუტურად იგივე წარმატებით თქვენ ორივე წამყვანს შეიძლება მოგისაჯონ ქვეყნის გალატი ან ძირგამომთხელი სამუშაოების სახელმწიფოს წინააღმდეგ და თავი აღმოჩნდეს, თქვენ აღმოჩნდეთ ციხეში. ისე შეიძლება აღმოჩნდე მეც, ირაკლი ჩიქოვანი, მიუხედავად იმისა, მე პოლიტიკოსი ვიქნები თუ არ ვიქნები, ნებისმიერი ადამიანი, იმიტომ რომ ეს საქმე არის ზუსტად ისეთი საქმე და იმის და მაგვარი და იმის და დარი, როგორ საქმეებსაც ჩვენ წლების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის არსებობის პირობებში ვიყავით შეჩვეული პროკურატურის მხრიდანაც და ვიყავით შეჩვეული სასამართლოს მხრიდანაც. თუმცა აქ გასაკვირი არაფერი არ არის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პატივისცემა ნამდვილად იმ ადამიანებს, რომლებიც კონსტილს ინდისიერად მუშაობენ პროკურატურაში და ემსახურებიან მარცხსაჯულებას, სამწუხაროდ პროკურატურაში კლავაც ბოგინებს და მძინვარებს ისეთი ვითარება, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ასრულებს იმ დაკვეთას, რა დაკვეთასაც ხელისუფლება იღებს და მეორე ყველა კარგად ხედავს, რომ დღეს სასამართლო ხელისუფლება და მარცხსაჯულება დღეს არის მურუსიძის ხელში, იმ მურუსიძის ხელში, რომელმაც უდიდესი დაღი დაასვა სასამართლო ხელისუფლებას საქართველოში და ძალიან დიდი უნდობლობა გამოიწვია ზოგადად სასამართლო ხელისუფლების მომთან ქვეყანაში. თქვენი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს საქმე არის შეკერილი, რომ სასამართლოზე მოხდა ზეწოლა და ზეწოლით იქნა მიღებული ზეგავლენით ეს გადაწყვეტილება და არის პოლიტიკური мотиваცია. თქვენ ახსენებთ ბიძინა ივანიშვილს, მაგრამ ასევე ამბობთ, რომ ხელისუფლება აკეთებს ამას. ვის გულისხმობთ ამ შემთხვევაში? თქვენი ინფორმაცია,
რა როლი აქვს ამ ყველაფერში მაგალითად პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს თქვენს ყოფილ თანაგუნდელს თეა წულუკიანს ვის გულისხმობთ როდესაც ხელისუფლებას ახსენებთ მხოლოდ ივანიშვილს რომელიც ფორმალურად დღეს არ არის ხელისუფლება თუ ამ ადამიანებსაც ვინც მე ჩამოვთვალე მე მინდა გითხრათ ერთი რამ რომ ის ადამიანები რომლებიც უბრალოდ დუმან ამ თემასთან მიმართებაში ზუსტად ანალოგიური ასე ვთქვათ სიმძიმის პასუხისგებლობის მატარებლები არიან იმ ადამიანთან მიმართებაში და შედარებით ვინც ამ დავალებებს აძლევს პროკურატურას და სასამართლოს აიძულებს ესეთი გადაწყვეტილებები მიიღოს ჩემთვის ეს აბსოლუტურად სულიერთია იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი საქმე და ეს მნიშვნელოვანი საქმე იმიტომ კი არა რომ თავისუფალ დემოკრატებს ეხება არა არავითარ შემთხვევაში მნიშვნელოვანი საქმე ეს იმიტომ კი არა რომ ეხება უდიდეს ქვეყნისათვის უმნიშვნელოვანეს სტრატეგიულ პროექტს არა ეს უბრალოდ იმიტომ რომ ხუთი მართლაც უდანაშაულო ადამიანი რომელსაც აბსოლუტურად არაფერი ჩადენილი არ აქვს შეიძლება ციხეში წავიდეს ეს ნიშნავს რომ სახელმწიფო საკუთარ აღმასრულებელ ხელისუფლებას შესაძლოა იყენებდეს საკუთარი მოქალაქეების დატოსაღებისას აი ბატონ ნუკრისაც მივცეთ ახლა უდანაშაულო მოქალაქეების დატოსაღებისას ისი აზრის გამოთქმის შესაძლებლობა ბატონ ნუკრი ჩვენ ვისმენთ ამას თქვენ ეს პრობლემა იცით მაინტერესებს გაქვთ თუ არა კითხვის ნიშნები ინსტანციების ბოლომდე მისვლამდე ახლა ლოგიკას თუ მიუყვებით რასაც თქვენი ოპონენტი ავითარებს თქვენს ბატონ ნუკრი ქანთარია შესაძლოა აღმოჩნდეთ ციხეში ერთ შენიერ დღეს უსაფუძვლოდ კარგი დიდი მადლობა მოწვევისათვის მე მსალმები სტუმრებს სტუმარს უფრო სწორედ და ჩვენდელი მაყურებლებს ხლა ამაზე მქონდა მე ადრეს გავაკეთე განცხადება ჩემი ძალიან დიდი პატივისცემის და დადებით დამოკიდებულების მიუხედავად ბატონ ირაკლისთან პირველად რა თქმა უნდა ვერაფრით ვერ დავეთანხმები ასეთ утрирებას თუ დაიჯერებს ბატონ ირაკლი ხო კარგი თუ არა და საზოგადოებას ჯერა რომ ასევე მეც გულწრფელად განვიცდი ხალხის დაკავებას რომლებიც აღმოჩნდნენ თავისუფლების მიღმა მაგრამ რა თქმა უნდა კატეგორიულად წარმოუდგენელია და ვერაფრით ვერ მივიღებ იმას რომ ეს არის პოლიტიკური გარკვეული შეკვეთა და ჩვენი ხელისუფლების მხრიდან მითუფრო ბიძინა ივანიშვილის მხრიდან ახლა კურსი გადაუხვიეთო ჩვენ გავბრალებდნენ ხომ ადრე იყო ეგეთი დრო როცა თავისუფალი დემოკრატები მაგრამ ახლა ნამდვილად მათ შეიცვალეს როგორც ვატყობ კურსი და გადასულები არიან მართლაც უკვე სხვა სივრცეში და ცდილობენ რომ ეს რაღაც პოლიტიკურ საბურველში მოახვიოთ თუ არა და მითხრას ბატონმა ირაკლიმ რა პოლიტიკური დაუშვა ცინდისი ავიღეთ ხელი რა პოლიტიკური სარგებელი უნდა იყოს უდანაშაულო ხალხის დაკავებით რომლებსაც არც პოლიტიკური განცხადები გაუკეთებიათ არც პარტიის წევრები არიან არც სისხლი არ გაუშვიათ ხელისუფლებისთვის რა რო თქვენ გაგამწარო თუ ირაკლი ელასენე გამწარონ კითხვა რა თქმა უნდა მეც მაგ მაგრამ ველოდები მეორე ინსტანციას და ვფიქრობ რომ სამართლებრივად უნდა წავიდეს პროცესი აუცილებლად ეხლა საპროტესტო გამოსვლას დაფიქსირებას ერთის წყალობით და ყველა ჩვენთაგანის წყალობით დღეს არავინ არავის არ უგზავნავს მიულენ ხვალე და უნებლად რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ წავლენ ისევ სახში და არავით არის საშიშროება იმის არ იქნება რომ ვინმეს რამე დაემუქროს დანარჩენი ის თუ რატომ მოხდა რა თქმა უნდა კითხვა მაქვს სულ ყველა ერთნაირად იყო ყველა 7 წელი მაგრამ როგორც გავიგე ან 7 უნდა ყოფილიყო ან 11 ან მუხლის მიხედვით მე ხა ვერ შევალ სასამართლოს კომპეტენციაში რა თქმა უნდა ვერ შევალ და ვერც პროკურატურის მაგრამ გასაკვირველია ის რაც ირაკლი ელასანია ლაპარაკობს ამაში მე ვეთანხმები რატომ არ გადადის პასუხისგებლობა მაშინდელ ხელმძღვანელზე ეს კითხვა რა თქმა უნდა ირაკლი ელასანიაზე კონკრეტულად მარტო ირაკლი ელასანიაზე აქ სხვაგვარიც ჩდება მაგალითად ირაკლი ღარიბაშვილი რომელიც მთავრობის თავმჯდომარე იყო მაშინ კი მთავრობის თავმჯდომარე იყო მაგრამ დეპარტამენტიდან წამოსული გარკვეული იდეები და ეს იდეა სად მოვიდა როგორ მოვიდა ამის ხელმძღვანელი თვითონ თავდაცვის სამინისტროს ამ ძალიან დიდი ორგანიზაციის გახლდათ ბატონ ირაკლი ალასანია. რა თქმა უნდა არ გამოურიცხავ იმასაც რომ ყოფილიყო ასევე გასაუბრება დაკითხული თუნდაც სხვა მონაწილეები. ეს რასაც ამბობენ ამაში ფიქრობ აი შორიდან რომ შეხედო არის მაგრამ პროკურატურა საკმაოდ ლოგიკურად ჩამოყალიბებული წყობრი ამ საქმის მიმართ თავისი საქმის არ ვიცნობ მაგრამ რაც გამოაცხადეს პოზიციები მოტივაცია ბატონო ნიკოლი რა დაინახეთ თქვა ხო აი ეს არის არა პოლიტიკური მოტივაცია არა ამ ადამიანებს რატომ უნდა გადაედგათ კანონსაწინააღმდეგო ნაბიჯი რა მოტივაცია შეიძლება ქონოდათ რომ მათ რასარგებელი მიიღეს ამ ყველაფრისგან იმ ადამიანებმა რომლებიც დღეს ციხეში შეხედან
ეს არგებელი სახშირო არ წაუღიათ რამდენადაც ვიცი ასეა არა არავით არავინ არ გამდიდრებულა და არაფერ არ მოხდარა დადებითად ხასიათდება ეს ხალხი ესე იგი ან მოხდა იქ ღრმა შეცდომა ან რაღაცა გაურკვევლობაც აქ ადგილი ან რაღაცა შეკვეთა იყო აი ამას მე ეხლა მარჩილებას რა თქმა უნდა მაგრამ ერთ რამეში რომელიც არის ზედაპირზე როდეს ბატონო ირაკლი როდესაც თუ აიღო ხელისუფლება მართლაც ასე და დაემგზავსა ნაციონალურ მოძრაობას თქვენ გახსოვთ როგორი ზე ეწოლები იყო და სად იყო ხოლმე რა მткиნეულ ადგილებში იყო ეწოლები და როგორ იყო ხომ ახლა როგორ უნდა ყოფილიყო და რა პოლიტიკური აი ამ წინას არჩევნოთ რა პოლიტიკური სარგებელი უნდა მიიღოს საინტერესო შეკითხვა მიიღოს ამ შემთხვევაში ან ბიძინა ივანიშვილმა ან ქართულმა ოცნებამ ან მე ან სხვა მანიმანანა ბატონო კრი პირველ რიგში მე ძალიან მიყვირდა ზოგადად მიყვირს ჩემი კოლეგების რომლებიც გამოდიან და ერთმნიშვნელოვნად ხაზგასმით იჭერენ იმ ხას, რომელიც უბრალოდ ხოლმე და ხოლმე ერთამეში მდგომარეობს, რომ გაამართლონ პროკურატურის ქმედებები და სასამართლოს ქმედებები. და ნამდვილად იმაზე საუბარი, რომ მოდით ჯერ კიდევ ინსტანციები დამთავრებული არ არის, დაველოდოთ აპელაციას, დაველოდოთ უზენაეს სასამართლოს, ეს არის ჩვენ საუბრობთ ამ კონკრეტულ მოვლენაზე, როგორც არის მოსამართლე ბუგიანიშვილის გადაწყვეტილება. იმ ადამიანის, რომელსაც თვალი არ დაუხამხამებია, როგორც ბატონმა ნუკრიმ თვითონ აღწერა, ხუთივე ადამიანს ერთი და იგივე მიუსაჯა და უბრალოდ წარმოუდგენელია, რომ ამ ხუთივე ადამიანს ერთი და იგივე ერთნაირი სასჯელი მიუძღოდეთ ამ იმაში. ერთი არის პოლკოვნიკი, რომელსაც, რა ვიცი, თავდაცვის სამინისტროს არსებობის გამალობაში, საქართველოს თავდაცვის სამინისტროს არსებობის გამალობაში, შეერაღებული ძალების არსებობის გამალობაში, ყველა ნაბიჯია გავლილი თავდაცვის სამინისტროსთან ერთად და სულ კავშირგან მთელი პერიოდი იყო კავშირგამმულობაში. Ну полковники, ну გზარ кайშაური, უბრალოდ მართლა მოიკითხეთ შეიარაღებულ ძალებში და თუ დაინტერესდებით, არა, რა თქმა უნდა, კამერით და არამედ ისე თქვენს ბატონო ნუკრი და ყველა მომრავლესობის წარმომადგენელი უნდა ჯარში რამხელა ასე ვთქვათ, ზეგავლენა ქონდა ამ გადაწყვეტილებებს, ამ დაწესახებას ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის, რომ ესენი არ არიან თავისუფალი დემოკრატები. ესენი არ არიან ირაკლი ალასანიას მიერ თავდაცვის სამინისტროში მიყვანილი ხალხი. ეს ხალხი არის, რომელიც იქ მსახურობდა და საკუთარ საქმეს ასრულებდა და საკუთარ საქმეს. არ ვიცი რა ინტერესია. ბატონო ნუკრი, დავასრულებ მე თქვენთან არ მინდა ისეთ პოლემიკურ რეჟიმში შემოვიდეთ, იმიტომ რომ მე თქვენს მიმართ დიდი პატივისცემა მომძრავით და ძალიან კარგად მახსოვს თქვენ თუ გახსოვთ 2010 წელს თქვენ ირაკლი ალასანიას რაგისბურთი დააკავეთ. გამარჯვებით, ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია და მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, თქოს შაბალო ჯამში მაინც იმ პრინციპებისთვის უნდა იბრძოლოთ, რაც თავის რამაც თავის ძროზე თქვენ ზოგადად პოლიტიკაში მოგიყვანეთ და გამოგიყვანეთ. მაგრამ ამ პოლემიკაზე ზუსტად არ მოვიდეთ. არც მე არ შემიცულია და არც მე არ მივდივარ იმაზე, რომ პოლიტიკური ასე ვთქვათ, საბურველი შემოსრო ამ საქმეს. მაგრამ წარმოიდგინეთ თქვენ ახლა ირაკლი ალასანიას პოზიცია და თავისუფალი დემოკრატების პოზიცია, რომელმაც იციან, რომ მათი პოლიტიკაში ყოფნის გამო ხუთი უდანაშაულო ადამიანი არის, რატო ხო მე პასუხისგებლობას გძნობ ამ ადამიანების მიმართ? რა თქმა უნდა, მე პასუხისგებლობას ვუძლებ არა მხოლოდ როგორც პოლიტიკოსი, არამედ ელემენტარულად როგორც ადამიანი, რომელმაც ხედავ თუ რას წარმოადგენს ამ ადამიანების ოჯახები, ვინ არიან, რამდენად კეთილშობილები ადამიანები არიან და ყველაფერი ზედაპირულად ესურვეთ მათ. აქვე მინდა ხაზი გავუსვა, აქვე მინდა ხაზი გავუსვა. წარმოუდგენელია. კეთილი იყოს მობრძანება, ბატონი შოთაძესია, ნებისმიერი სამართალდამცავი ორგანოსი, მობრძანდნენ, მოვიდნენ, დაკითხონ, მოიკითხონ ირაკლი ალასანიას და თუნდა ნებისმიერი თავისუფალი დემოკრატი. არც ერთ შემთხვევაში, არც ერთ ვითარებაში, ნამდვილად ბატონო ნუკრი, ამ ქვეყანაში არ შეგვშინებია არც ნაციონალური მოძრაობის დროს და კიდევ ერთხელ ვამბობ, მე პარალელს ავლობ, თქვენ თვითონ ავლობთ. შეგვშინებია ბატონო ირაკლი. არა, დავასრულე, მე არ შემოვიდივარ პოლემიკაში. არ შემოვიდივარ პოლემიკაში. გეშინია რა, რატო უნდა შეგეშინეთ, ვინ გაშინებთ? არა, მე დავასრულე, თუ შეიძლება. არც ერთ დროს და არც ერთ ვითარებაში თავისუფალ დემოკრატებს არ შეგვშინებია აქციის გამართვის, არც ახლა შეგვეშინდება და არც მომავალში შეგვეშინდება. ამას ხაზგასმით ვიძახი, მაგრამ მე მინდა თქვენ გითხრათ და აბსოლუტურად ყველა ჩემ კოლეგას და აბსოლუტურად ყველა ადამიანს, ვისაც პარლამენტარის მანდატი უდებს ჯიბეში. მე მგონი ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რას ნიშნავს პარლამენტარის მანდატი. ეს არის იმ ამომრჩევლისთვის ბრძოლა და იმ ამომრჩევლის ინტერესის გატარება, რომელმაც ჩვენ აგვირჩია. ვინც არ უნდა ვიყოთ, რომელი პარტიიდანაც არ უნდა ვიყოთ, მეორე მხრივ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ საპარლამენტო ზედამხედველობის შესაძლებლობა. ჩიტი ვერ შეფრუნდება დღეს პროკურატურაში. ერთი შეკითხვა მაქვს. ვერც დაიხედავთ. თქვენთან მაქვს ერთი შეკითხვა. ძალიან დიახ. თქვენ ამბობთ, რომ თავიდანვე ამ საქმით დაინტერესებული იყო ივანიშვილი, დაინტერესებული იყო ხელისუფლება, რომ ირაკლი ალასანიას წინააღმდეგ იყო ეს ყველაფერი მიმართული. მე მინდა გითხოთ ერთ ეპიზოდზე, თუ კი სასამართლოზე ხელისუფლებას ჰქონდა გავლენა,
რა მოხდა მაშინ შუალედში, როდესაც ახკვეთის ღონის ძიება შეცვალა მოსამართლემ? დიპასუხებს მარტივად. ეს საბედნიეროდ საქართველოში მართლაც სისტემებში, რომელსაც საერთო ჯამში ახასიათებს ძალიან ნეგატიური, ასე ვთქვათ, მდგენელი, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ინდივიდუალურად გამოირჩევიან მაღალი პროფესიონალიზმით და მაღალი მორალური სტანდარტებით. ესეთი მოსამართლე იყო დავით ჯუღელი, რომელმაც შეწყვიტა წინასწარი პატიმრობა ამ ადამიანებისა და გეტყვით აქვე დაგიმატებთ იმას, რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ, რომელშიც ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში აღმოჩნდა ბატონი მურუსიძე, როგორც პირველი მევიოლინე, და აღმოჩნდნენ ის ადამიანები, რომელსაც სამწუხაროდ მეც მივეცი ხმა იმ 4 ადამიანს, რომელმაც პარლამენტმა აირჩია, და მე მგონია, რომ მათ მორალური უფლება არ აქვთ იქ იყვნენ, მას შემდეგ, რაც გააკეთეს სასამართლო სისტემას მიმართებაში, უარი უთხრეს დავით ჯუღელს, რომ საერთოდ სასამართლო სისტემაში გაეგვიძ და ამის გამო დასაჯეს. მე ვერ გეტყვით, მე ვხედავ შედეგს. მე ვხედავ შედეგს, რა დადგა. ამას არ სჭირდება დიდი არითმეტიკა და ამას არ სჭირდება დიდი ლოგიკა. თუნდაც საშუალო ბატონ ნუკრისაც გამოხმაურების, ბატონ ნუკრი ბრალდებებია პრინციპში ეს პოლიტიკური თვალსაზრისითაც, სამართლებრივი თვალსაზრისითაც, თქვენ წინასაარჩევნო პერიოდი გაქვთ გასავლელი, ეს არ მუშაობს თქვენზე პოზიტიურ რეჟიმში. რა შეგიძლია თქვენ როგორც მართველი პარტიის წევრმა გააკეთოთ ამ პროცესში მეტი ნათელი წერტილების გასაჩენად? კი ბატონო, სწორედ ამიტომ ამაფრო რა სარგებელი უნდა მოდიოდეს და ამიტომ მათ რომ დაანებონ შეკვეთას თავი ფაქტურად და აი ამ პოლიტიკურ საბურველზე გადაწიონ გვერდზე და თქვათ ერთად რომ ეს ხალხი კაცო რაღაც ან სასამართლო შეცდა ან რუსია საქმე აი რა რაზეც და მხოლოდ აქ იყოს და არა ის რომ ეს არის თურმები ძინა ივანიშვილის შეკვეთა და რატომ არის ძინა ივანიშვილის რომ რა თქვენ უფრო გააქტიურდეთ ხო ამიტომ არის თუ რისთვის არის ამაზე პასუხი ნამდვილად არავის არ აქვს. ამიტომ გონია თუ რაღაცით ჩვენ ჩავერევით, უნდა ჩავერევოთ საგანმანათლებლო განხრით, თუ რამე იქ და დღეს ითქვა კიდეც, რომ კანონმდებლობაშია, ხო თქვა ერთ-ერთ მაილჩმა თუ არ ვცდები, რომ სწორედ კანონმდებლობაშია უფრო ხარვეზი. თუ ეს არის, ეს გავასწოროთ, კი ბატონო, მაგრამ ის რომ დღეს მოსამართლე ვიღაცას ჯიბეში ყავს და აქედან მართავს, ეს დრო ხო დამთავრებულია. იგივე მოსამართლე მიიღო სრულიად საწინააღმდეგო გადაწყვეტილებები, რომელიც ძალიან არ გვესიამოვნა, ხო თავის დრო როზე და ასე იყო. აი აგერთვე თქვით რომ თარიღი ხო არ გასწორებს ბატონო ნუკრი? აა თარიღი? ხო, მაგ გადაწყვეტილებს. ზუსტი ახლა ციფრი თუ გინათ მე გეტყვით. კი, მე მახსოვს მე გეტყვით. ხო, კი ბატონო, ახლა. ახლა თქვენ ამბობთ რომ იქ არის მეორე კარგი მოსამართლე, რომელმაც ესე კარგი როცა მიიღო, ის კარგია, რა თქმა უნდა, თქვენთვის დადებით თუ როგორ არის. ბუნებრივია იმ მოსამართლე მიიღო ეს გადაწყვეტილება და სავსებით სწორედ მიიღო, რომ ეს ხალხი განთავისუფლდა, იმიტომ რომ ესენი არიყვნენ სასჯები, ესენი არიყვნენ გამქცევები და ამაში დარწმუნდა, თორე ხო არ გაუმართლებია. იმან მიიღო მხოლოდ ეს, რომ ისინი არ ყოფილიყვნენ. ბატონო, ერთი შეკითხვა აქვს, ერთი შეკითხვა სასამართლოზე მოსაუბრებს. ერთი შეკითხვა, ბატონო, ერთი შეკითხვა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ეს დავტოვო მართალი, რა თქმა უნდა, ეს რა და მაშინ გახსოვთ, მე მაქსიმალურად მუშაობდით სწორედ იმაზე, რომ თქვენ ახლა შექმნილი ჯგუფი ახალგაზრდებისა მართლაც რაღაცა გარღვევა გააკეთებინათ, ნუ სამწუხაროდ იცით პროცესები როგორ წავიდა და ის ბურთი ფიქრობ რომ კარგა ხანია ჩაფუშულია ბატონო ბატონუკრი აი შეკითხვას არჩენს ერთი დეტალი კიდევ ივანიშვილს როდესაც ახსენებენ არ ვიცი გახსოვთ თუ არა თქვენ როდესაც საერთოდ სატელევიზიო ეთერში ბიძინა ივანიშვილი ამ საქმის დეტალებს ყვებოდა ხომ არ გაქვთ ინფორმაცია უნდა ქონოდა თუ არა მას წვდომა ამ საქმის დეტალებზე როდესაც საგანელიძეზეც იყო ასეთი ლაპარაკი და ყვებოდა ის დეტალებს, რამდენადაც მე მახსოვს, საგანელიძე დობის ჯგუფის წევრი იყო, ასევე ირაკლი სესიაშვილი და მათ საკმაოდ უფრო ბევრი იციან. ახლა ირაკლი გაცილებით ბევრი იცის, რომ აქ საიდუმლო ელემენტები არის ისეთი, რომ კონფიდენციალური, რომლის გამომზეურებაც არ შეიძლება. მე არ მახსოვს ბიძინა ივანიშვილმა რა საიდუმლო ამ შემთხვევაში თქვა, მან თქვა ის ალბათ როგორც მახსოვს, რომ დაინტერესდა ამ აი ადვოკატი ამბობს ბატონ ნუკრი, აქ და დიზუსტებს. ადვოკატი ამბობს არა, უკაცრავად ნახეთ, რა სამს ეს მოხდა იმ პერიოდში, როდესაც ადვოკატებს არ ქონდათ საქმეზე დაშვება. უბრალოდ ქონდათ ისე, რომ ვერ გამოქონდათ ადგილიდან დოკუმენტები, ვერ აკეთებდნენ ჩანაწერებს და ამ დროს ყოფილმა პრემიერმა ტელეეთერში მოხვა სწორედ ის დეტალები, რაზეც ადვოკატებს დაშვებაც კი ძლივს ქონდათ. აი ეს აჩენს თუ არა კიდევ დამატებით კითხვის ნიშნებს? ეს აჩენს იმას, რომ ინფორმაცია მიმეწოდეს, ხო? ბუნებრივია, მაშინ პრემიერი იყო, ხო? თუ არ ვწდები
Ізне Іванішвілі, албат ми ацодес інформація. Гарі, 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 прем'єрі, гарі, башвілі, гарі, башвілі, прем'єрі. Албат, аба сайдер, аба хода есіз, бра, хо ту із моқор, ма, зараба. Радхонда, омар да есіз, бра, ама ші есак, ка канон і гарвулі, арвулі, арвулі, арвулі. Рагац мурит хова, албат, ру, рахте бар, аші есак, нека цурат, дай жир, есіз халхи, аші есак, меда, албат, мас, утхе, Дробить.